ზუგდიდის შალვა დადიანის სახელობის დრამატულ თეატრში ჩრდილების თეატრმა ბუდრუგანა-გაგრამ სპექტაკლი წელიწადის ოთხი დრო წარმოადგინა. წარმოდგენა საქველმოქმედო იყო. ორგანიზატორების განცხადებით შემოსული თანხა მთლიანად მოხმარდება ზუგდიდში მცხოვრებ ხუთ აივდადებით ბავშვს, რომლებიც შიდსის მაყურებლები არიან. ძალიან კარგია, როდესაც ხელოვნება გამოიყენება ქველმოქმედებისათვის და ამას ყოველთვის მივესალმები. ჩვენ სხვა დამოუკიდებელი პროექტებიც გვაკეთებული თვითონ თეატრს. Да, თავისთავად ის რომ ბუდრუგანა-გაგრა იყო დღეს ჩვენთან ჩამოსული, ეს მაღალი დონის ხელოვნება და დარწმუნებული ვარ რომ მაყურებელმა ისე ამოვნა როგორც ანახაობით, რა თქმა უნდა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რომ მათ მიიღეს მონაწილეობა ქველმოქმედებაში. ღონისძიებით და მაყურებლის დადებითი განწყობით კმაყოფილნი იყვნენ ჩრდილების თეატრის მსახიობები. ზუგდიდის მაყურებელმა მიგვიღო ძალიან თბილად. როგორც წესი ჩვენსა და მაყურებელს შორის დგება ხოლმე გარკვეული კონტაქტი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ჩამოვარ და ვერც ვხედავთ მაყურებელს, ჩვენ გრძნობთ მაყურებელს და ეს მაყურებელი ჩვენთან შემოვიდა კონტაქტში. ჩვენთან ქონდა მუდმივი რაღაცა გაიბა მოკლედ ის უხილავი ძაფები და ძალიან მადლიერი ვარ ზუგდიდელი მაყურებლის, რომ ასე თბილად მიგვიღეს და ასეთი თბილი აპლოდისმენტები დაგვასაჩუქრეს. ჩრდილების თეატრი თავის სპექტაკლებს ტრადიციულად რუსთაველის თეატრის მცირე სცენაზე მართავს. თეატრის რეპერტუარში სულ რამდენიმე წარმოდგენაა. ეს სპექტაკლი კი ყველაზე პოპულარული გახდა. ღონისძიება არასამთავრობო ორგანიზაცია ციტრუსის ორგანიზებით ჩატარდა.